ერთად კარლოს ვახადეთ. 10 თვის ნინი სიკვდილს მიჰყავს ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. ბავშვი პაწაწინა ხერებით ებღაუჭება სიცოცხლეს. ეს პატარა ანგელოზი რეანიმაციულ განყოფილებაში მართვიც უნთქვაზია. ნინი სიცოცხლე უნდა, მაგრამ სამწუხაროდ მისი ეს ამოსუნთქვა შესაძლოა უკანასკნელი იყოს. რა წუთში და მივეკავენ, არ ვიცი, რომ შენი შვილი აღარ არის, მამის გაფიქრებაც კი არ მინდა. თხოვთ კეთილო ხალხო, ჩემი ნიკოს ნუ გააცნავთ და დამეხმარეთ, თუნდაც $1. ბავშვის გულის სიმბარე შეჩერდეს და ცოტა კაცს მაინც რომ უყურო. ბავშვს აქვს ძლიერი ლუყრები, მაგის ფონზე არ აქვს მისი სუნთქვები, არის აპარატ დამოკიდებული და ესე მეუბნია აპარატიც რო გამოუთოთ, ბავშვი თითქმის მკვდარია ოვესტა. და მეცადოთო თურქეთში გადავიყვანო მაინც. თხოვთ და მეხმარეთ კეთილო ადამიანებო, თქვენი იმედი მაქვს აი მართლა უყურო. ღვთისნიერო ადამიანებო, ნუ დარჩებით გულგრილი გამწარებული დედის სრემლების მიმართ. აი ასე დასტრიარებს უბედური დედა 10 თვის შვილის ჯერ ისევ თბილ სხეულს და მის სუნთქვას დარაჯობს. სახლში კი მეორე 4 წლის შვილი ელოდება, რომელიც გამუდმებით ეკითხება: დედიკო, როდის მოიყვან ჩემს დაიკოს? და რა პასუხი გასცეს ბავშვს, როცა თავადაც არ იცის, სახლში ცოცხალს მიიყვანს ნინის თუ ბავშვის გაციებულ, პაწაწინა, უსულო სხეულს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.